Sami ადამიანი დაიღუპა ჭუბერი მესტიის გზაზე მოხდარი ავტოსაგზაო შემთხვევის დროს, მათგან ერთი 13 წლის ბიჭია, რომელიც სამაშველო ოპერაციის დროს წყალმა გაიტაცა. ავტომანქანა ნივა გზიდან მდინარე ნენსკრაში გადავარდა, ორი მგზავრი გადარჩა, სამის ცხედარს კი მაშველები ამ დრომდე ეძებენ. 13 წლის ბაჩო ჩხვიმიანი მამასთან და სამახლობელთან ერთად მთავარანგელოზობის დღეს ფარის ტაძარში იყო ასული და გვიანღამით საკუთარ სოფელში სგურიშიში ბრუნდებოდა. Უბედური შემთხვევა სოფელ ლახამთან ღამით მოხდა, როცა ხუთი თანასოფლელი სახლში ნივით ბრუნდებოდა. მანქანა სავალ გზასაცდა და მდინარე ნენსკრაში გადავარდა. შემთხვევას გადარჩენილმა ხვიჩა და დავით ჩხვიმიანებმა ავტომობილიდან ამოსვლა და სოფლიდან მეზობლების საშველად მიყვანა მოახერხეს. თუმცა დახმარების მცდელობა დაგვიანებული აღმოჩნდა. აუბრობდით მე რომ გამომიყვანეს მაშინას გონებაზე იყო. სიდენია რომ მოაძვრეს. კაიტაცაც ყამა. ვერ დააკავეს. ჩემო ახლობელმა ტაცა ახიანი, მაგრამ ისიც წაიღო, ძირს გამოვიდა. მართო ბავში ხედა. 13 წლის ბაჩო ჩხვიმიანთან ერთად მაშველები ვარდი ჩხვიმიანსა და დათო ცინდელიანს ეძებენ. მათთან ერთად დაკარგულების პოვნას სოფლის მოსახლეობაც ცდილობს. სანამ არ ვიპოვით, სამძებრო სამუშაოები გაგრძელდება. სოფელის დარაზმულია. მუნიციპალიტეტის ხელმძღვანელობიდანაც მითითებები მიღებული გვაქვს, დახმარება საწვავით გვინდა, სხვა რა ტექნიკით, ყველაფერი. წინასწარი ვერსიით მძღოლ დათო ცინდელიანს მანქანის გაუმართლობის გამო საჭირო არ დაემორჩილა. მდინარიდან ამოღებულ ნივას ექსპერტიზა უკვე უტარდება. საერთოდ არ ასვამდა რა. არა, ასვამდა მითუმეტეს. კაცისოს მასვამი არ უნახიამე. საჭესთან არ ასვამდა. დაჟელუცას არ ასვამდა. ლუდი რა არ ლუდი ერთი ჭიქა იმას არ ასვამდა. მაშოლთა ორი ჯგუფი სამძებრო სამუშაოებს მდინარე ნენსკრასა და ენგურის გასწვრივ ამ დრომდე განაგრძობს. ძებნას ძლიერი დინება ართულებს. ამ დროისთვის მიმდინარეობს სამძებრო სამაშველო ღონისძიება, როგორც გიცხარით, ისე ადგილობრივ მოსახლეობასთან ერთად. როგორ საათამდე გაგრძელდება? ეს გაგრძელდება დღეს მეორე ნახევარამდე. მდინარე ნენსკრას ძლიერი დინება მაშველებისთვის მთავარი დაბრკოლებაა. ისინი შებინდებამდე იმუშავებენ. სამუშაოების უშედეგო დასრულების შემთხვევაში ცხედრების ძიების პროცესი ხვალდილიდან განახლდება.